102 წლის არქიტექტორი ფეხბურთის ლეგენდას ქვაში გამოკვეთს ბრაზილიის ქალაქ სანტოსში პელეს ძეგლს დადგამენ. მონუმენტის არქიტექტორი ოსკარ ნეიმარია, რომელიც 102 წლის არის. ქვეყანა 2014 წლის მსოფლიო ჩემპიონატის მასპინძელია. შესაბამისად, ძეგლის ნახვა ტურისტებს სწორედ ამ დროს შეეძლებათ. ბრაზილიაში კოპაკაბანას სანაპირო სოფელში ერთმანეთს ფეხბურთის მეფე პელე და გამოჩენილი არქიტექტორი ოსკარ ნიემერი შეხვდნენ. ქალაქ სანტოსში პელეს პატივსაცემად ძეგლი დაიდგება, რომლის მშენებლობაც 11 მილიონ ნახევარი დაჯდება. ხალხი ამბობს, რომ ბრაზილიელებს არ შეუძლიათ კულტურული ძეგლების დაცვა. ვფიქრობ, ეს სიმართლეს არ შეესაბამება. მჯერა, რომ ეს ძეგლი ქალაქ სანტოსში ერთ-ერთი გამორჩეული იქნება. ეს არის ქალაქი, სადაც მე გავიზარდე და კარიერა დავიწყე. ძალიან ბედნიერი ვარ. 102 წლის ოსკარ ნიემარის დიზაინით აგებულია ბრაზილიის დედაქალაქი ბრაზილია, რიო-დე-ჟანეიროს სამბადრომი და უამრავი საერთაშორისო კულტურული ძეგლი მსოფლიოს მასშტაბით. პელე დიდი ფეხბურთელი და ბრაზილიელთა კერპია. მინდა რომ ძეგლი გამორჩეული გახდეს სანტოსის მთელი მოსახლეობისთვის. 2014 წელს ბრაზილია მსოფლიო ჩემპიონატს უმასპინძლებს. პროექტის თანახმად უამრავ გულშემატკივარსა და ტურისტს შესაძლებლობა მიეცემა ნახოს ისტორიული ძეგლი.